სოფელ კარგოლაში, დაზუსტებით განჯაში, აღმოაჩენს უცნაური არსება და მოკლედ თენგოს, მოკლედ ნოდარ შავაძემ შეძლო ინტერვიუ ჩაეწერა მასთან და მოკლედ ინფორმაცია რაც მოგაწოდეს იყო, რომ ის არსება გარეთ დაბოდიალობს და მასთან, ანუ პირველად ნახა მან რა და მოკლედ მივიდა და უცებ უზარმაზარ ადამიანად გადაიქცა. ამიტომ მას სჭირდება სუპერ გმირები, რათა შევძლოთ მისი განდევნა, თორე საფრთხეში იქნება ჩვენი ქალაქი საკმაოდ. ბიჭო, მოусმინეთ? რას მოусმინეთ, რას? რას და ეს რა იყო? გადაცემა რო იყო რაღაცა. ო, რა გადაცემა? რავი, აბა, ყველა მაგას უსმენს. თენგიზ ექსია? არა. მაგის მეტი ვინ წერს ინტერვიუს და. და ისა, ჩვენ ხო არ გავხდეთ სუპერგმირები? რა, ჩვენ არა, ესა კიდე. არა, ბი, ისე გეთანხმები. ხო, ის მართლა. ჯიგარი ხარ ბი რა. ხო. ჯამო გავხდით. მოლა მასკებს ვინ შეგვიკერავს? მე ბაბუა ჩემს აქვს მასკები ქონდა ადრე. ბაბუა ჩემს და ბალიშის პირებიდან გამოაძრო და რაღაც გააკეთა მიხლართა მოხლართა და ბაბუ! გადმომიგდე რა ერთი ისა მასკები რა შენ რო გქონდა ადრე 90-იანებში. რა შვილო? მასკები რა, მასკები მომეცი. იცი რომ მასკები გჭირდება. მენე პრობლემა არა მაქვს მე ძმა. აიღეთ. ეს არის. ოპა, აი დავითრიეთ რა მასკები. წამო ეხა წავიდეთ. უო! და იმასთან ჩვენ რას უნდა გავხდეთ? რა იყო ბი ჩაჯვი? რა ვქენი? რავი აბა, რას უნდა გავხდეთო და. მერე ის არსება იმას ძალები აქვს. ჩვენ რო ჯადოქრობები შეგვიძლია დაგავიწყდა? ხო ისე. ხო და ვერამ ვერაფერს ვერ გვავნეს ბიჭო. სიო, შანსი არა ვიღაც მოგვერიოს რა მოკლედ. ისე მართალი ხარ, ზარმაც. გიო დამიძახე რა მოკლედ. ზარმაცას მხოლოდ მეგობრები მეძახიან. მერე ჩვენ შენი მეგობრები არ ვართ? კაი ხა. კაი, კაი. წამო ეხა დაველოდოთ იმას. ბიჭო, აქ არაა. მე ვიცი სადაც დაინახეს. აბა სად? წამო, აი ქუჩის გასასვლელთან რო ვარ რა. ქალაქი რო იწყება. წამოდი და მივიდეთ რა, მოკლედ განახებთ იმ ადგილს. აი, ჩუ, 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 ბიჭო, ბიჭო, ჩუ, ჩუ. რა ხდება, რა? იოლი. ბიჭო, ჩუმად აქა. მე რა ვთქვი? სულ ყველას დედამიწა. ვოხ. დაგვირხა. შემეშინდა. აუ კრიპერ, მორჩი რა. მე შემეშინდა. ბი, არ მგონია შენ გეშინოდეს. ჩვენ ძალები გვაქვს. მე რა ვთქვი? სულ ყველას დედამიწა თქვა რა. აი ეგეთ ორი ცალი მაქვს მეგობრებო. თუ გინდა ცალ-ცალკე იყიდით. არ ინერვიულოთ. აბა, მე რა ვთქვი? მე რა ვთქვი? ბიჭო, ჩუმად, ჩუმად. ჩუმად, ჩუმად, ჩუმად. მე რა ვთქვი? ეხა რა ვქნათ? წამო ჩუმად გავიპაროთ ბიჭო. რანაირად უნდა გავიპაროთ? ჩუმად აი გვერდზე შევუხვევს იქ შესახვევში და ჩუმად. შენ სუპერგმირი ხარ თუ ისა ხარ, რა ქვია, კურდღელი. წამო. კაი ჰა. ვახ ბიჭო მეშინია რა. ბიჭო რა ვქნათ? მე ვიცი. წიტაკის სპრეი შევასხათ თვალებში. მაგარი იდეა მომივიდა ბიჭო. ჯიგარი ხარ ისე, ზარმაც. მერე გადასასვლელზე ხვალე რა. ხვალე წავიდეთ და რაღაცა ვუქნათ იმ არსებას, მოუღოცირი. უახ და ჩვენ რა უნდა ვუქნათ, რას გავხდებით? ჩვენ პატარები ვართ, ის დიდი იზრდებაო, ხო თქვა? ანუ ცუდად გვაქვს საქმე რა. ბიჭებო, დაგენახათ გვერდზე. კი ამას. ხელი ვკავი გელას. ვენაცვალე ბერას. მაგის დრო არ არის. ბავშვებო, მოკლედ გეტყვით, რომ თქვენ სუპერგმირები კი გახდით, მაგრამ იმასთან ვერაფერს ვერ გახდებით მათ. აი ხო ვამბობდი. ნუ გაშინია ბი რა. მოკლედ სამივე ერთად კიდე ხო არა უშავს. მაგრამ თუ თქვენ იმ არსებას მოერევით, დამიჯერეთ, უსაჩუქროდ ნამდვილად არ დაგტოვებთ. საჩუქარი? დავფიქრდები, ხო იცი შენ? კაი ბიჭებო, ძალიან დიდი მადლობა. თქვენი საჩუქარი იქნება 1 მილიონი დოლარი. ოპა, ჩემი კაი. მადლობა მას. და ჩემი შელოცვები გამოიყენეთ, მასთან მეტი შანსი არა გაქვთ რომ მოიგოთ. შელოცვა ბენკალას ეტკა და აფერიუს ჩექმერიუს. მეტი შანსი არა მოუღოთ რა. იმიტომ რომ თუ მიხვედით, გადაბირება იცის და სამყაროში გაგზავნა იცის. აბა თქვენ იცით ბიჭებო. საჩუქარი თქვენზეა. ხო აღივსი და აჭედო შიგ თავში. რატო? 1 მილიონი რა არის, მეთქი 500 მილიონს მომცემ და თქო. ვინ მოგაქვს ჯარმაცი რა? აუ კარგი რა. აი ბიჭო. ჩუმად. სია. ე გამოჩდი ბიჭო, აბა. მე რა ვთქვი? სულ ყველას დედამიწა აქ ვინც ახართ? მე რა ვთქვი? ჩვენ თქვენ ვინ ახართ? მე ე კრიპე, შენც ხო შეგიძლია გაზრდა? ვერა, მერე მოვკვდები, ჯალები რო დამეკარგება. ვა და მე რა ვთქვი? აქ ვინ ხართ? ყველას ერთ განახებთ. იო, აფტერიუს, ეფექტიუს, სენტარიუს დაპატარებებიუს. ჰია. ია. ისინ გაჩინე ბიჭო. აა. ჰი რა შვები, არა, არა, ორი. წავიდა, ბი, მიდი შელოცვა გავუკეთე, დაატრიალე. ია, აფტერიუს, ეფექტიუს, სავითარიუს, სამიტარიუს. რა შვები, არ გინდა რა, არა რა, არა რა შვები, რა შვები. არა, არა. აა ბიჭი, ბი, ყოჩაღ რა ჯიგარი ხარ. წაი, ეხა ჩემი დროა, წავიდა. მიდი დაახტი. ია. შენ რა გეგონა ბიჭო? აა. რა ეგრე? თქვენ ვინმეში ხო არ გაშლებით ბიჭო? მე გიო ვარ. ვინმე თუ რამე პრობლემა აქვს, გამოვიდეს და გავუხევ თავფირს, ბიჭო. ამან რა უნდა დაგვაკლოს, ბიჭო? ამისთანა მიყავს აკუწული, ბიჭო. მას სადაა ეს მასწავლებელი? ოპა, ფული! რამდენია? ოპა! ეს მასწავლებელი არ ხუმრობს, ჩემი კაი, რა მაგარია. ასწორებს, ბიჭო. სუპერგმირებად ხო არ შევირაცხოთ? მართალი ხარ, ზარმას. მართალი ხარ, გიო. შევირაცხოთ. ხო, ბიჭო. ასეთ ფულს თუ ვითრევთ, ბიჭო, ძამო, მაშინ ყველა დავამარცხებთ ვაფშე. აასწორებს, ბიჭო, ხო ხედავ? ხანდახან მეც მიმართებს ხოლმე. კოი. ჯომო, ეხლა წავიდეთ სახლში. ხო, თან ეროვნული ლიგა იწყება, დღეს თამაშია, ბიჭო. თუ ხვალაა თამაში. არა, დღესაა მგონი ღამე. შენ რა გითხარები რა, ხვალაა. არა. ისე ნახეთ წინა თამაშზე, წინის წინა თამაშზე. ჩემი საყვარელი თამაში იყო PSG-მ რომ მოუგო. კი, ეგ მართლა გაასწორა. კვარას გამო მოიგეს, ხო? ხო. კვარას გამო რა ეხა, კვარამ პენალტი რო დაანიშნებინა. ხო, წამო ეხა ვუყუროთ რა, თან თუ არ მიდის თამაში მაშინ ჩავყაროთ. რა ვქნა? ჩავყაროთ კი არა, ვითამაშოთ ეს. კაი.